საჭირო ღონისძიებად ტარდება. ესეთი ღონისძიებები მნიშვნელოვანია ძალიან, მე ძალიან ბევრ და თემას დააკვირდი რა გვაქვს? ხო. ესე იგი მაინც სუვერენიტეტი. ხო, მაინც არ ეშვება ჩვენი მთავრობა სუვერენიტეტს, როგორც ჩანს. ხო, ძალიან კარგი. ხო, რაც ხო არ, რა თქმა უნდა, ხო. რასაც მთავრობა კარგს აკეთებს, ჩვენ ყოველთვის ვაქებთ და რასაც ცუდს კი არ აკეთებს, ცუდის გაკეთებას მე ვერ დავარქმევ. უბრალოდ შეიძლება ვერ ხედავს, რომ გააკეთოს არა, იმას ჩვენ აკეთებს და არაფერს არ ვაკლებთ კიდე. ხაზს უსვამთ ხოლმე ამას. ძალიან მნიშვნელოვანი დღეა, ისტორიული პროექტი გავხსენით, ბაქო-თბილისი-ყარსის ისტორიული პროექტი აზერბაიჯანი, საქართველო, თურქეთს უფრო მჭიდროდ თანამშრომლობისათვის. მარშრუტის სრულად დამოქმედებით სარკინიგზო ხაზის გამტარი უნარიანობა წელიწადში 5 მილიონ ტონას მიაღწევს, რაც მნიშვნელოვნად ზრდის რეგიონის სატრანზიტო შესაძლებლობებს და კიდევ უფრო აძლიერებს შუა დერეფნის კონკურენტ უნარიანობას. პროექტი 2017 წლიდან დღემდე სატესტო რეჟიმში ფუნქციონირებდა და საპილოტო რეჟიმში გადაიზიდა 1,800,000 ტონა ტვირთი. მათ შორის.